fără surd, Caleb's. Მოგესალმებით, დღეს არის ორშაბათი, თბილისის დროით 11 საათი და 12 წუთი. გაცემა რასურთ ქალებს კეთილია შულთან დავით ვალდენაშულთან ერთად ეთერშია და თავიდანვე მინდა ვთქვა, ესე იგი გუშინდელი დღიდან გამომდინარე საქართველოს ქალების პირადად მე რაც ვიცნობდა ჩემ სოციალურ ქსელში ნაცნობების დაახლოებით 90% ქალებისა ერთადერთი სურვილით იყო გუშინ შეპყრობილი რომ ლეონარდო დიკაპრიოს აეღო ოსკარი და დღეს უბრალოდ ყველა ადამიანი თავის ფოტოებს დამონტაჟებს ლეონარდოსთან და ოსკართან ერთად აზიარებს და არის ძალიან ბედნიერი. ულოცავენ ერთმანეთს. ულოცავენ ერთმანეთს და მართლა ყველა ვინც გულშემატკივრობდა ლეონარდო დიკაპრიოს, მინდა მიულოცავთ. ერთო გახარებულია. მეც ულოცავ. ძალიან გახარებულია ნამდვილად. თუმცა ქალბატონებო, მოგესალმებით, მეც და აქვე არ დაგავიწყდეთ, ეს სიხარული გადასარევია ძალიან კარგია, ავიტაცოთ, გავიხაროთ ყველამ ერთად, რა თქმა უნდა, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ დღეს არის 4 წელიწადში ერთხელ ის დღე, როდესაც ქალბატონებს აქვთ უფლება ხელის თხოვნა მამაკაცებს. ეს მართალია ირლანდიაში ხდება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საქართველოში რო გადმოვიტანოთ ეს ტრადიცია არ იქნება ურიგო. მით უფრო რომ ჩვენ გადაცემაში ხშირად გვითქვამთ და ასე შემდეგ, რაღაცა ამ ბოლო დროს ძალიან კარგად აიღეს ქალებმა თავიანთ თავზე რაღაც ესეთი კარგი ფუნქციები და თუ ატყობთ, რომ მამაკაცი რაღაც მორიდებულია, უჭირს თქვენთვის ხელის თხოვნა. დღეს გავხდება. ასე შემდეგ დღეს არც ბეჭდის ყიდვა გინდათ, არც დესერტში ამ ბეჭდის ჩატენო არაფერი, უბრალოდ უთხარით, რომ ათეკი და გამომყევი ქმრა, თრგონო. მომიყვანე ცოლად არ მომიყვანე. შევუღლდეთ, ალბათ არის ყველაზე უფრო ესეთი. ხო, მოდი შევუღლდეთ, შეთავაზებ. ხო. გამომყევი ქმრათ რა უდის? კი, გირჩიათ და გამომყევი ქმრათ. ამიტომ იმისთვის, ვინც გვიყურებს უკვე, ხედავს, რომ არის ყავს ეთერში, ვინც გვისმენს ალღაზ FM 102.4, ვეტყვით, რომ ეს ძალიან ნაცნობი ხმადია ხათ, რომ ეკუთვნის კინომწოდნეს და ძალიან საყვარელ ადამიანს თეო ხატიაშვილს, რომელიც ჩვენ რა თქმა უნდა დღეს ოსკარებზე სასაუბროთ არამხოლოდ ვიცით ნამდვილად. დღეს ჩვენ გადავწყვეტთ ვისაუბროთ ქალის როლზე კინემატოგრაფში ზოგადად მთელს და მე ფიქრობ, რომ ქალის მიუხედავად 21 საუკუნისა, მაინც ცოტა არ იყოს დაჩაგრო მდგომარეობაზე. ცოტა არ იყოს კი არა და შეიძლება ბევრადაც არ იყოს, იმიტომ რომ არამხოლოდ ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე ჩვენ ქვეყანაში რა მდგომარეობაა, რომ საქართველოში ასეა, რომ საქართველოში ასე ხდება და გვავიწყდება ხოლმე რომ ვითომ ბევრად უფრო დემოკრატიულ ქვეყნებში ძალიან სერიოზული პრობლემებია ხოლმე ამ ხრივ და დღემდე აპროტესტებენ და მოგვიწევს ჩვენ ამაზე დღეს საუბარი, ასე რომ ჩვენი საუბარი როგორც ყოველთვის ინტერაქტიული იქნება, ტელეფონის ნომრებს აქვე შეგახსენებთ 241 92 92 242 ჩვენი სტუმარი კიდევ ერთხელ წარმოადგენ თეო ხატიაშვილი, გამარჯობა. დიდი მადლობა, გამარჯობა. და შეკითხვას დავსვამ, ბარემ მიგაჩნიათ თუ არა, რომ ქალი ის ფილმებშიც არის მამაკაცის გადაღებულ ფილმებში, ქალი ძირითადად მამაკაცთა შორის, როგორც ქალები ამბობენ, რაღაცები წავიკითხე, მამაკაცთა შორის ურთიერთობის გარკვევის საშუალებაა და ეს ხო შეიძლება ლიტერატურაშიც ასეა სამწუხაროდ, როგორც ამბობენ და მე ნატურალურად ახმები. მიგაჩნიათ თუ არა, რომ ასეა და ქალი როგორც დამოუკიდებელი პერსონაჟი ნაკლებად ფიგურირებს კინოში? მოგესალმებით და მე მინდა პირველი შეკითხვით დავიწყო. აუცილებლად მაინტერესებს თქვენთან ამ შეკითხვით დასმა, როდესაც ოსკარების ცერემონიის შორტლისტი დადგინდა ძალიან ბევრმა ამერიკელმა, რომელიც მონაწილეობს ტრადიციულად კინოაკადემიის გადაცემის ჯილდოს ცერემონიალში, თქვა რომ იგი არ მივიდოდა ცერემონიალზე, იმიტომ რომ ქსენოფობიური ელფერი დაკრავდა ოსკარებს იმის გამო, რომ არც ერთმა შავკანიანმა, არც ყვითელკანიანმა და საერთოდ თეთრკანიანის გარდა ვერავინ ვერ მოახერხა წელს რაღაცა ოსკარზე ნომინირება. წელს ატყდა ერთი ამბავი ამაზე, მოდი აქედან დავიწყოთ. თქვენ რას ფიქრობთ? თუ უბრალოდ შეიძლება ჩავთვალოთ, როგორც მე ვთვლი ხოლმე რაღაც ესე შვიდად უყურებ ხოლმე ამ ყველაფერს, ნუ მოხდა ისე რომ მოხდა უბრალოდ დაემთხვა ისე რომ აი
აი ასეთი ფილმები და ასეთი როლები შეიქმნა. თუ ეს პრობლემაა და არ უნდა ვიფიქროთ ეს ერთი წელი რომ ყოფილიყო გამონაკლისი, რა თქმა უნდა ვიფიქრებდით ასე, თუმცა აი ამ პროტესტის დალღას მოყვა შემდგომ უკვე ესეთი სერიოზული სტატისტიკური მონაცემები, სხვა შორის შარშანდელი ნომინაციის გამოცხადების მერე იყო პირველად, როცა ერთ-ერთმა ბლოგერმა გვარი არ მახსოვს დაწერა ამაზე, რომ ზედმეტად თეთრი ოსკარი და უბრალოდ წელს მიეცა უფრო ესეთი ფართო მასშტაბიანი კამპანიის სახე. და აი ამ სტატისტიკის მიხედვით ჩვენ შეგვიძლია, ნუ ახლა ციფრები რა თქმა უნდა მაინც უფრო ისეთი მშრალია და შეიძლება არასახავდეს რეალურად პროცესებს ხოლმე, მაგრამ მაინც ძალიან მნიშვნელოვან სურათს გვაძლევს. და ეს გვიჩვენებს, რომ მართლაც უპირატესობა არის და ეს არ არის ისეთი რამდენიმე პროცენტიანი უპირატესობა, არამედ სერიოზული. და რა კი ხა ქალებზე ვლაპარაკობთ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ალბათ ამის აღნიშნა, რომ ერთადერთი ქალი შავკანიანი ქალია მთელი ამდენწლიანი ისტორიის განმავლობაში, რომელიც დაჯილდოვდა ჰოლი ბერი. და ის რომ ოსკარი არის ძალიან პოლიტკორექტული, ეს წლევანდელ დაჯილდოებაზეც ძალიან ხაზგასმული იყო, იმიტომ რომ იგრძნობოდა საპირისპიროდ სიმრავლე აფროამერიკელების, აი ბავშვებიდან მოყოლებული, თვითონ თქვათ მსახიობებით დამთავრებული, ვინც გადასცემდა ოსკარს. ნუ ამითი თითქოს უნდოდათ რაღაცნაირი დაბალანსება და პირიქით საპირისპიროს ჩვენება, რომ ჩვენ ყველასთვის ვართ ღია და ესე აკეთებთ გარჩევას. პროტესტის ერთ-ერთი ისიც ფორმაცია, უბრალოდ მიმართულებაც იყო სწორედ ის, რომ ვთქვათ ნობის 12 წელი ფილმი გამახსენდა, იმიტომ იყო რომ ჩვენ დაგემშვიდებინეთ, აი ესეთი ფორმით რო ვთქვა და მეტი არაფრისთვის ასე. კაი, არ გამახსენეთ ეს პოლიტკორექტურობას გამახსენდა. ხო, არა, თან იმასთან დაკავშირებით, რომ ხო შეიძლება წელს არ ყოფილიყო, ვთქვა, კარგი მსახიობი, რეჟისორი და ასე შემდეგ, შავკანიანი, და მე გამახსენდა ტარანტინოს ბოლო ფილმი, სადაც არა, ეს ბოლო როა, სადაც სემუელ ჯექსონის როლი, მე მგონი რომ არის ამ სეზონის ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი, რომელიც საერთოდ არცნეს და შორტლისტში კი არ მოხვდა. და 12 მონობის 12 წელთან დაკავშირებით კი სწორედ ჯანგოსთან კავშირში გამახსენდა ტარანტინო, რომელიც არის რაღაცნაირად მარგინალიზირებული. ეს ფილმიც არ შეიმჩნია ფაქტიურად აკადემიამ, მაშინ როცა ეს მაკუინის ფილმი იყო საკმაოდ წარმატებული და ამაშია სწორედ ალბათ პრობლემა ოსკარების ზოგადად, თუ შევატარებთ რას, როგორ იღებს აი მონობის ისტორიას ტარანტინო და როგორ ისტორიას გვთავაზობს მაკუინი, რომელიც არის ესეთი გაწონასწორებული, დაბალანსებული, რაც არის შეთანხმებულ რაღაცა სტერეოტიპზე თუ კლიშეზე. ეს არის ხო, ნუ რაღაცნაირად თითქოს მობოდიშება თეთრკანიანი ამერიკისა. პოლიტკორექტული ფილმი, სადაც მსხვერპლია შავკანიანი და მხოლოდ თერკანიანების დახმარებით შეიძლება ის გათავისუფლდეს. ტარანტინო კი აბსოლუტურად ურევს ისტორიას, ხო? ეს არის შურის ძიების ისეთი მკაცრი ამბავი და ისტორია, სადაც ძალიან ნატურალისტური, სადაც სულაც არ არის დაჩაგრული შავკანიანი. ხო, შეიძლება თავიდან ის ისეთია, მაგრამ მერე იქცევა სრულყოფილ, ისეთ სრულფასოვან, ძლიერ სასტიკ ამავე დროს. ხო, და აი ამ დროს ძალიან იბნევიან ამერიკელები და ზოგადად ის მეინსტრიმს უყვარს რაღაცებზე შეთანხმებები, ხო, უყვარს მათ შორის ისეთი მორალისტური რაღაცა სახის წარმოდგენა, სადაც ეს დაბნეულობა არ არსებობს, რომ ის კარგია თუ ცუდია, მე ვისა უნდა მქონდეს იდენტიფიკაცია ამ პირიქით, ვინ უნდა უარყო და გავასამართლო. ტარანტინოსთან აი ამ გვარ კლიშებს ვერ შეხვდებით, იმის მიუხედავად, რომ თითქოს ის იღებს ისეთ კლასიკურ ჰოლივუდურ ჟანს, როგორც წესი ამ ჟანს თავდაყირა აყენებს და მით უმეტეს მაყურებელს აი ამ გვარი
რაღაცა მკაფიო ფორმულირებები არც ერთ პერსონაჟის მიმართ არ გააჩნია და ამიტომაც მოხდა ესე რომ ტარანტინო რაღაცა არასასურველი რეჟისორია აკადემიისთვის და ჩემთვის უკვე როდესაც წლევანდელი ნომინანტები გამოცხადდნენ სრულად უინტერესო იყო ეს დაჯილდოება, იმიტომ რომ მე მიმაჩნია თანამედროვეობის ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო რეჟისორად ეს კაცი და მისი ბოლო ფილმი შეიძლება არა საუკეთესო, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი და მithumedes უკვე მე რომ უყურებ რა ფილმებია დანარჩენი წარმოდგენილი, ეს არის რაღაცა ბავშვური თამაში. ალბათ და ამიტომ ზოგიერთ მათგანს შეგვიძლია თქვა კი, ნუ ჩემი გემოვნება ხო არა, შეიძლება რაღაცა ძალიან სერიოზული იგივე თქვა რამაც მიიღო მთავარი პრიზი ხო სამცხეობრივ მე არ მინახავს ეს სპორტლაითი, მაგრამ თემატიკიდან გამომდინარე არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან პრობლემატური ხადია. ნუ ხა სპილბერგმა იხალტურა, მოდი. სპილბერგი დიდი ხალტუროს ესე ჩეგვილია. არა, აქ ყველა მიხალტურა სპილბერგი. არის სრულიად ისეთ ცარიელ ნიადაგზე გაფეტიშებული რეჟისორი და ეს ბოლო ფილმი მითხრა. და ხა ნიადაგი ხომ თავის დროზე სანამ გაცილებით უკეთესად დაიწყო ვიდრე ბოლო ფილმები და ეს ბოლო მითუმეტეს დაგვირგვინება ალბათ. კატასტროფა. ხო და ამიტომ არ მედმაგზე უკვე აღარ თუმცა არ ვიცი უკვე მე ჩემ თავში მეპარება ხოლმე ეჭირო, ესე იგი მე მგონი დავბერდი, იმიტომ რომ სხვა თაობის ხალხი მოდის, რომლებიც იგივე მედმაგზე რაღაცა აფანატებენ და ჩემთვის ეს არის მართლაც რაღაცა ატრაქციონის კინო სათამაშო ბავშვებისთვის, რაც უნდა რაღაცა მესიჯი იყოს. ახლა ბევრი ლაპარაკობს იმაზე, რომ ფემინისტურია, იმიტომ რაღაცა ძლიერი ქალი, ძლიერი ქალი, მართლაც ჩემო დიდი ხანია გამოჩნდა და დამკვიდრდა იმის მიუხედავად, რომ მაინც თქვენ თავიდან რა კითხვით სამოჭერით, რა თქმა უნდა, ეს არ ჯერ კიდევ პრობლემატური თემა და ხა მედმაქსის თამაშებში ეს სერიოზულად არაფერს არ ცვლის. არა, ეს თავისთავად მედმაქსის მიუხედავად 6 ოსკარისა, მაინც ნუ გამოჩნდა ეს ფილმი რა კატეგორიაში გადის და აბსოლუტურად მისაღები, ჩემთვის ძალიან დიდი სიამოვნება მიიღო ფილმის ყურებით, მაგრამ ნუ ის 6 ოსკარი ზუსტად იმაში მიგორაშიც ეკუთვნოდა და ეს იყო საუნდ მიქსინგი, ხმის რეჟისურა, ეფექტები, მარტო მხოლოდ კომპიუტერული მუშაობა და კომპიუტერული გრაფიკა და ასშემდეგ და ასშემდეგ არ ყოფილა სხვა არაფერზე. დაჯილდოება. თუმცა ამ პოლიტკორექტულობის გამო შეწირული ძალიან ბევრი გვახსოვს ოსკარების ისტორიაში, რომელიც მოიშველიო. თუნდაც აი ის წელი მახსოვს, თუ არ ვთქვი ერთ წელს იყო, როცა კუზიანმა თამ კუზიანთან იყო და ქრეშ ერთ წელს იყო, მე მგონი ეს შეჯახება, თუ არ ვთქვი შეჯახება. ქრეშმა მიიღო, მაგას ვამბობ და ქრეშის რეჟისორმა მე 5 წლის მერე თქვა ინტერვიუში, რომ გულახდილებობა უფრო ჩემი ფილმი არ იყო, კარგიო, ბევრად უკეთესი იყო, თქვა ამ მაგას გულისხმობ, აქ უფრო ამაზე გაამახვილეს, თორე ქრეშ ჩვეულებრივად პოლიტკორექტული ფილმი არის აბსოლუტურად მოწესრიგებული. ტრამბო ეგ იგივე. ფილმი, იმიტომაც ფილმი არ ყოფილა არაფერზე, მე უბრალოდ ვსახიობს გულშემატკივრობდი ძალიან. ხო, აი პირდაპირ ამბობენ, რომ ეს ოსკარი არის ჩემი მეგობრების სიცოცხლის აღებული, კი. და ასე შემდეგ და ასე, ნუ პათეტიკურია ხო. ნუ თავის განკიქება უყვართ. ამერიკელებს გაჩნია რა ფორმით აკეთებენ ხოლმე ამას. არა, თავის განკიქება უყვართ იმდენად, რომ უბრალოდ ოსკაროსნებს გულისხმობ, რომ გაჩვენონ, რომ აი მე ისეთ კარგ სახელმწიფოში ვცხოვრობ, რომ თავსაც კი ვანკიქებ. შემიძლია ჩემ თავზე ცუდი რამბა. ისე რომ გაჩვენო რომ მე კარგი ვარ. ო, ნიკაც არის საზღვრები დაწესებული, სადამდე შემიძლია. კი, რა თქმა უნდა, თავისთავად. მიდი ხა ქალების თემაზე გადავდივართ. ქალების თემაზე გადავდივართ, რა თქმა უნდა, ყურადღებით ოღონდ მსმენელი ხაზზე გვირეკავს და მოდი მას პასუხოთ და შემდეგ გადავიდეთ ჩვენი დღევანდელი საუბრის თავარ თემაზე. გამარჯობა, მოგესალმებით. დილა მშვიდობის. გამარჯობა. გამარჯობა. ქალბატონ თეოს, ნუ არის ხო ეს. კარგი, ჩემთვის რაც მოხდა, პროფესორად ფარსად დაგუკვი, იმიტომ რომ ამერიკა უსამართლობის სიმბოლოა და ფათასენ უნდა. არა, ახლა ნაბეტანია. ფათასენ უნდა. მე ესე მიმაჩნია და ესე. კარა, ეს დაფიქსირდა, იმიტომ რომ ისეთი დიდებული მსახიობი, როგორიც ზუსტად მან დავარ, სამუელ ელ ჯექსონია უტიტულოდ დადის და მიიღო ლეონარდო დიკაპრიო. ეს უსამართლობა აშკარად. და იმას რაც შეეხება კიდევ ვერ დავაყენებდი, თავი რომ დავანებოთ ისეთ გენიოსებს ჰოლივუდის, როგორც არის მალკოვიჩი და კი ბევრი ოსკარო მსახიობების სია ძალიან შეამეჭდავია. აი ხო და ეს ჯეკ ნიკოლსონი, პერტუნდას ნიკოლას კეიჯი, მასთან ვერაზდროს ვერ მოვა, ვერ დადგება იგივე პატივცემული, ვინც მიიღო დღეს ოსკარი. მაგრამ ჯეკ ნიკოლსონს სამი ოსკარი აქვს, მე თუ არ ვწდები, არ ჯეკ ნიკოლსონს კი მაგაზე არ არის, უბრალოდ რა თქმა უნდა მალკოვიჩთანაც ფეხის ფშილად არ ღირს მისი. იგივე ვერ მოვა ვერაზდროს შონ პენთან, ტიმ როტის
ლეონარდოსთან და ბენისიო დელ ტოროსთან. თუმცა მოდი ვაღიარებთ, რომ დიკაპრიო გაიზარდა. კი, მაგრამ თუნდაც კევინ სპეისთან ვერ მოვა, რომელმაც მეორე ხარისხოვანი როლისთვის აიღო, ეგრეთ წოდებული კაიზერს აბიშნი გადაზრივა იმში და ისე რომ, რა ვიცი, რაც შეეხება კი გაიშავკანიან ქალბატონებს, მე გამოვყოფთი ძალიან მაგრები. ჰოლიბერი მართლა არა მარტო რომ ლამაზია, არის ინტელექტუალი, ასევე იმან აბდულრაჰმანი გვახსო ჩვენიერი მოდელი და იყო ზეუდი არაია, პიატნიცას როლის შემსრულებელი, არაჩვეულებრივი ქალბატონი. თუმცა მათგან განსხვავებით არიან ასე თქვა დაბიორებიც, იგივე ბიონსე და იგივე ნაომი კემბელი და რეჰანა და ასე შემდეგ, რომელიც ხალხი აღფლოვანებულია რატომაც. მომიტევით ქალბატონებზე რომ ესე ვლაპარაკობ, მაგრამ მე ერთი კითხვა მექნებოდა თეოსთან, თუ შეიძლება რა. ანუ კი, რა თქმა უნდა, ხა ჰოლივუდი ცოტა სხვა თემა, მაინც კლასიკა, კლასიკა, იმიტომ რომ თონ ფედერიკო ფელინისთან ვერასდროს ვერ დავაყენეთ, იგივე ვიტორიო დესიკასთან და პაზოლინისთან ვერასდროს ვერ მოვა ჰოლივუდი. თუმცა იგივე კი გენიალური ნაწარმოებები იქაც არის, იგივე კარცაღებული და რა ვიცი სპარტაკი და ასე შემდეგ. კლასიკა რაც არის, მაგრამ კითხვა მექნებოდა ესეთი. Ну, ჩემი ახლა მე ძალიან მიყვარს და ფანატიკოსი ვარ. აი, შედევრად მიმაჩნია აბას კიაროსტამის ალუბლისხის სურნელი და აი ამაზე თეორას ვკითხოთ, აღიარებს თუ არა იგი აბას კიაროსტამს და არის თუ არა ეს კარგი ნაწარმოები. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა, რომ დაგვირეკეთ. მადლობა. ძალიან მოკლეს ვუპასუხებ, რა კი სულ სხვა თემა ეს, ვიდრე ჩვენ დღეს გადაწყვეტილი რაზე ვისაუბროთ. ეს ფილმი მე ძალიან მიყვარს და მგონია რომ აბას კიაროსტამი არის შემთხვევა, რომელიც გახდა გარკვეულწილად მსხვერპლი მარკეტინგის. ანუ რომელიც ძალიან საინტერესო იყო მაშინ, როდესაც ესეთ ირანულ კინოს გამოკვეთილ სახეთ იქცა, მაგრამ მას მე რაც მან აღიარება მოიპოვა და ბოლო ხანები იცით ალბათ, რომ ძირითადად დასავლეთში მოღვაწეობს, იქ ცხოვრობს. ის რაღაცნაირად მოერგო აი ამ დასავლურ კონიუნქტურას, ამიტომ ჩემთვის მისი ბოლო ფილმები უკვე ნაკლებად საინტერესოა. მე ვერ დაგეთანხმებით მაინც იმაში, რომ იმის მიუხედავად, რომ დავიწყე რაღაცა ოსკარების და ანუ შესაბამისად ჰოლივუდისთვის დამახასიათებელი სტერეოტიპების ტირაჟირების კრიტიკით, რომ ჰოლივუდი ეს ერთმნიშვნელოვნად გადასაგდებია. ამერიკულ კინოში არიან არაჩვეულებრივი რეჟისორები მოყოლებული უძველესი პერიოდიდან დღემდე, თუნდაც იგივე წეგან ტარანტინო ვახსენე, ჰიჩკოკი ყავდათ ბოლოს და მე ვერაფრით ვერ შევადარებ, კი არა, ვერ დავამცრობ მის მნიშვნელობას, თუნდაც მსმენელის საყვარელ რეჟისორთან ფელინისთან შედარებისას ის იყო მართლაც გენიოსი და ნუ ბევრი კიდე ესეთი რეჟისორი შეიძლება ჩამოვთვალოთ. მაგრამ ახლა რაღაცნაირად რომ გადავიდეთ, არ ვიცი, ამ თემასთან რა კი ისე ოსკარებზე ვლაპარაკობდით, აი ერთ-ერთი პარალელური კიდევ თემა, იმიტომ რომ აი ამ კამპანიას მოყვა მე ბევრი სხვადასხვა გაშლა, ასე ვთქვათ, რომ როდესაც უკმაყოფილების ტალღაზე გამოსული ადამიანები ამბობდნენ, რომ ეს არ არის მხოლოდ შავკანიანების მიმართ, ეს არის ვთქვათ იგივე ქალების მიმართ და ერთ-ერთი მთავარი თემა დაყენებული გახლდათ ანაზღაურების თემა და ეს ხო ჩვენ დიდი ხანია რაც მუდმივი დისკუსიის საგანია, მათ შორის ოსკაროსანი მსახიობები, როგორც აღმოჩნდა, გაცილებით უფრო ცოტა ჰონორარს იღებენ და ეს არის უკვე ბაზრის კანონები, ვიდრე ვარსკვლავ მამაკაცები. აი ამაშიც უკვე იგრძნობა, რომ რაღაცა გარკვეული იერარქია არსებობს და ეს მხოლოდ კინოვარსკვლავების ბედი არ არის, იგივე დასავლურ სამყაროში, როდესაც ასე თუ ისე თითქოს მოწესრიგებულია და დაბალანსებულია, ეს ეგრეთ წოდებული საქართველოში ძალიან ეშინიათ ამ სიტყვის გენდერული ბალანსისა, მაინც არის გარკვეული განსხვავება სწორედ ხელფასთან დაკავშირებით. შეიძლება უფლებრივ დონეზე იქ მართლაც მოწესრიგებულია, შეიძლება გადაწყვეტილებას ბევრ საფეხურზე ქალები იღებენ და ამხრივ თვითონ არ არის პრობლემა, მაგრამ აი მაინც არსებობს ესეთი შავი ხვრელები, ასე ვთქვათ, რომელიც არის ამოსავსები. ანუ ზუსტად ამერიკაში. ამერიკაში. დავა კონკრეტოდ, მაგალითად, თანაბარდონის ვარსკვლავი. თანაბარდონის ვარსკვლავი. დიახ. სიტყვაზე ვიძახე, ჰოლი ბერი, შეიძლება ბევრად პრო ნაკლებია. უფრო ცოტაც იღებენ. და ეს არ არის გამონაკლისი შემთხვევა, ეს არის მასიურად ასე გავრცელებული. ლეონარდო დიკაპრიო. დიახ.
დიახ და ეს მათ შორის აი ოსკაროსანი, ნუ ოსკარი ხო პრინციპში არის საბაზრო ეკონომიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბურჯი, ხო? როცა აქ ფილმს ოსკარი ის უფრო კარგად იყიდება და უფრო წარმატებულია უკვე გაქირავებაში. მათ შორის მსახიობი მისი ნიხრი ასე ვთქვათ ზევით იწევს. მაგრამ აი ქალები ვერასდროს ვერ უტოლდებიან აი ამ შემოსავლებით მამაკაცებს და ევროპაში რა ხდება ამ ხრი ხო არა ევროპულ კინოში? ევროპაში საერთოდ ხა ევროპული სტანდარტი კიდე სხვა არის, ხო? იქ არ არის ესეთი კაშკაშავარსკვლავები, რომლებიც თქვა ისეთ ჰონორარს იღებენ, რაც ჰოლივუდის მსახიობები და ამიტომ ესე გამოკვეთილი არ არის, მაგრამ იგივე პრობლემა არის ევროპაშიც, იმიტომ რომ აი როდესაც დაიწყო ეს ჰოლივუდში ამაზე ლაპარაკი, მახსოვს რომ გამოხმაურება იყო ევროპელი მსახიობების მხრიდან, რომ ისინიც განიცდიან აი ამგვარ, თქვათ, მაინც ეს არის ესე დისკრიმინაცია. თქო რა თქმა უნდა ეს დაიწყო ამაზე ლაპარაკი, ვინ დაიწყო, ვინ წელს უკვე ამ კამპანიას თეთრს ასე თეთრი ოსკარი, ესე შეიძლება ვთარგმნოთ, ხო, გამოეხმაურა პატრისია არკეტი. მაგრამ ეს პრობლემა უკვე დიდი ხანია წამოჭრილია და პერიოდულად სხვა იგივე მერილ სტრიპი იყო მაგალითად რამდენიმე წლის წინ, მე მგონი ზუსტად ოსკარების დაჯილდოებაზე თქვა მას იყვა. ნუ ესეთი ცნობილ მსახიობები ეს. ფემინისტი არა, მაგრამ ჰუმანისტი ვარ, აღონ ეს თქვა მე. სადღაც არ თქვა მე ეს რიფსა აღონ და თქვა. ხო, შეიძლება ეს იყო მიმართული იმ ადამიანების მიმართ, ვისაც ეშინია ფემინიზმის და გონია, რომ ის რაღაცა ისეთი ცოტა შამანურია და კუდიანების მოგონილია და ეს არის ძალიან ჰუმანური მოძრაობა. გუშინ მე აი როდესაც აი ქალების ჩაგვრაზე ვკითხულობდი ამერიკულ რაოდენ ხა ამ ქვეყანა არის ეს უდევთ დემოკრატიის აკვანი და არ და მაინც ხა კინოშიც კი რამდენი ლაფსუსია იგივე კასტი რო იწერება ბოლოს მსახიობებისა ან თავისკენ ყოველთვის იწება მამაკაცის მსახიობით აი ეს არის კიდევ ერთ-ერთი ძალიან თავაროლში ქალი თავაროლში ქალი და მამაკაცი როცა არიან ერთნაირად ყოველთვის თავაროლებზე ამას არ დაგურებს ყოველთვის მამაკაცებით ამა მოდი მე უკეთესკეთო ოდესმე თუ ყოფილი ოსკარების ისტორიაში რომ ჯერ დაესახებიათ საუკეთესო მსახიობ მამაკაცი და მერე ქალი არ ამასოს ეს ხო ესეც არის აი რა და დასახელება პრესტიჟულია, უფრო პრიორიტეტულია, ხო ესეა, მოდი დასახელოთ. კი, იმიტომ რომ ბოლოს ვიგებთ ჩვენ თავარ ფილმს. ყოველთვის ჯერქალს დასახელებენ, იმიტომ რომ უფრო მთავარი მამაკაცი როლია. ნუ ეს მე კი არა ინფორმაცია, მაგრამ მათი წყობის მიხედვით ესე გამოდის. შეგვიძლია ეს ავასნათ. შეიძლება ამაზე არ უფიქრია და პირიქით შეიძლება მოგვეჩვენოს, რომ აი ქალის პატივს ცემენ, ჯერ მასაც ხადებენ, მაგრამ აი ლოგიკურად ხო. პრიორიტეტულად ესე გამოდის, რომ მოდი ქალ რეჟისორებზე მინდა მე აუცილებლად კითხო და იგივე ირანელი გველოდება და მომდინარე გავაგზავნო დიდი ხანია გველოდება გამარჯობა მოგესალმებით მოგესალმებით გამარჯობა ძალიან გვეხარია ქაბატონ თეოსტუმრობა ჩვენც ჩვენც არხზე ბატონ დავით ამ თავი მოძველი დიახ დიახ მე ყოველ ჩვენთან მას ქაბატონ თეო აი ესეთი კითხვა ნოვი მირ ასეთი ჟურნალი არის რუსული და ერთ-ერთ ნომერში იყო დაბეჭდილი ინტერვიუ მიქელანჯელო ანტონიონისთან რომელიც ხაზგასმით აღნიშნავდა, რომ ახალი კინოსაკენ მიმავალი გზა გადის სრულ სიცარიელეზე. ხმარ იქ იყო ნახმარი ტერმინი აბსოლუტნე აპოსტაშენე. მე მაინტერესებს თქვენ ყოველთვის აი კინოს ეპიცენტრში გიხდებათ. აი ეს პერიოდი გაიარა თუ ისევ იმ პერიოდს გადის კინო, მსოფლიო კინო. როგორცაც აი იგივე ოსკარზე წარდგენილებზე ის აღფრთოვანება აღარა ჩანს. არც თქვენს ხმაში, არც კრიტიკოსების ხმაში. იქნებ ეს პროცესი გრძელდება და ეს უნდა გავიაროთ და აი ინტერესებს ხომ არ გავიარეთ უკვე და ეს ახალი კინო ხო არ ყალიბდება უკვე მსოფლიო და მეორე მე ვარ ჩემი ბუნებით ანტიფემინისტი ჩემი აზრი იცით რა არის მატრიარქატი ჩვენ გავიარეთ უკვე და სიმართლე გითხრათ მოდით რა მამაკაცებს ნუ შევეცილებით რაღაც რაღაცეებს არაფერში არ ვეცილებ არაფერში არ ვეცილებ ის აზრი ნუ იქნება რომ სადღაც ვიღაცა ქალს ჩაგრას გას მოდით აი ესე ნუ იქნება დავაცადოთ რა კაცებს დავაცადოთ თავისი სიტყვა კაცებმა დაგვაცადო ნაცი ჩვენს თქვათ რაღაც ისეულად ძლივს გამოვედი ასტამის ხეთქვის ეპოქიდან და ცოტა კიდევ ერთი მსმენელი რატომ დააცადეთ ვერ გავიდო შენ რაღაცებს ამბობთ გამარჯობა მოგესალმებით მოგესალმებით ქალბატონ თეოსანა მაგ შეგიტყვა ქალი კინომსახიობები პოლს არ უდებენ
კინომსახიობ მამაკაცებს, მაგალითად დაუგად თქვით მერილ სტრიპი ჩემთვის ყველაზე საყვარელი კინომსახიობია, რომელიც მიმაჩნია რომ ჯეკ ნიკოლსონის ტოლი მსახიობია. თუ არსებობენ კინორეჟისორი ქალები, რომლებიც ახლა დავიწყოთ მაგაზე საუბარი ზუსტად. მაგაზე მოგიყვანდა საუბარი. არა, ეხლა გადაწყვეტს. ზუსტად მაგაზე კარგი შეკითხვა იყო დროული. დიდი მადლობა. აი თუ უდებენ ტოლს საშუალო დონის მამაკაც კინორეჟისორი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი. ხომ ვერა? მოდი რა, ტიპი ხოს უპასუხოთ აი კინოს. არა, კი უპასუხე რომ უდებენ ტოლს, ანუ კი არ დაგეთახმეთ. თავის თავად. მომავლის კინო ახსენე, მე საინტერესო იყო მე მგონი. ხო, ძართული ხა ამაზე პასუხის გაცემა, მე მგონი რომ არის ბრძოლის პერიოდში კინო, რომელიც ცდილობს რომ არ დანებდეს ტექნოლოგიურ კინოს, აი წაღან რა და რასაც დავარქვი ატრაქციონების კინო. ეს სხვა შეერს პარალელურად ყოველთვის იყო კინო, რომ გაჩნდა პრინციპში როგორც ატრაქციონი და მე არ მიმაჩნია რომ რაღაცა ტრაგედიაა, როდესაც ესე მეინსტრიმისთვის საყვარელი ამ ეფექტებზე აგებული ფილმები გამოდის, მასაც ყავს თავისი მაყურებელი და ესეც არის კინოს თამდევი პროცესი. რაღაცა დავაშენებთ კარგზე, სულთან კარგი გამოდის. კი, მაგრამ აი ის რაზეც ლაპარაკობდა მსმენელი, ის კიდე მაინც სხვა არის რაღაც. არ ვიცი, შეიძლება მოგეჩვენოთ რომ რაღაცა ზედმეტად აროგანტულია ესეთი დამოკიდებულება, მაგრამ ის რაც შეიძლება მიქელანჯელო ანტონიონის ღამის ყურებისას განიცადო, შეუძლებელია განიცადო აი ამ ატრაქციონების ჩეკნილი, რაც უნდა სერიოზული თემების წამოჭრა ხდებოდეს მასში. იმიტომ რომ აი ესეთ კინოს აქვს რაღაცა მაგიური ძალა, რომელიც გნუსხავს და რომელიც არასდროს არ ქცეულდება და ატრაქციონი უცებ ახდენს ეფექტს და გამოსვლისთანავე გამოიწვევა ფაქტიურად. უბრალოდ ეს ორი სხვადასხვა ხაზია და კიდევ ვიმეორებ, მე სულაც არ ვარ წინააღმდეგი რომ ის არსებობდეს, მაგრამ თავარი არ ჩაყლაპოს მან პირველი და აი ბრძოლა ამათ შორის მიდის და მე მგონი მაინც ახერხებენ დღეს მოღვაწე რეჟისორები რომ შეინარჩუნონ, თუმცა უფრო და უფრო რთულია, იმიტომ რომ კინო ეს არის ამავე დროს უდესი ინდუსტრია და მას ისიც არის იქითკენ მიმართული რომ რაც შეიძლება ბევრი ფული მიიღოს და ფული კი მოაქცევოს უმეტესად აი ამ ატრაქციონების კინოს. ქალი რეჟისორები შეიძლება სწორედ იმიტომაც არიან ესე მაინც უჩინარი, რომ ისინი ნაკლებად მონაწილეობენ აი მეინსტრიმული კინოს შექმნაში. და ამასაც აქ ალბათ თავისი მიზები. სხვა შორის შარშანდელ თბილისის საერთაშორისო ფესტივალზე ფოკუსირებული იყო სწორედ ფემინიზმი, ქალები, ქალთა უფლებები და ასე შემდეგ და მათ შორის რამდენიმე ძალიან საინტერესო დისკუსია გაიმართა, თვითონ ქალი რეჟისორები მონაწილეობდნენ სხვადასხვა ქვეყნიდან და აი ესეც წამოიჭრა, რომ რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ უმეტესობა მუშაობს ან დოკუმენტურ, ან ექსპერიმენტულ კინოში. და რა შეიძლება იყოს ამისი მიზეზი? და ერთ-ერთი მათი პრაქტიკული გამოცდილებიდან, ჩემი დაკვირვებითაც მოდერაციას მე ვაკეთებდი, იყო ის, რომ ჯერ კიდევ არის მათ მიმართ უნდობლობა, როგორც არა საკმარისი უნარების მქონე ადამიანისა, რომელსაც შეუძლია მენეჯმენტი, რომელსაც შეუძლია ორგანიზება დიდი ისეთი სხვილ ბიუჯეტიანი ფილმის წარმატებისას. ამისთვის ფული შოუნა პროდიუსერს უფრო უჭირს, ვიდრე მამაკაცს. დიახ, იმიტომ რომ არენდობიან და დოკუმენტურ კინოს და ექსპერიმენტულს კი არ ჭირდება ამდენი, შეიძლება ის უბრალოდ თვითონ ქალმა მოიძიოს და ძალიან მარტივი სახსრებით გააკეთოს. ხო, რა თქმა უნდა. და აი ამიტომაც არის რომ ეს ფილმები თქვა ნაკლებად ჩანს კინოეკრანებზე, ეს ფილმები ნაკლებად არის პოპულარული მაყურებელში და ამიტომ ჩვენ ცოტა ვიცით ქალ რეჟისორებზე, თუმცა არა მეინსტრიმულში ბევრი იცით ქალ რეჟისორების ფილმები ზოგადად, ძალიან სოფლის მასშტაბით რო. რა თქმა უნდა, ისინი მაინც ვერ ჭარბობენ რაოდენობრივად, ხო, მაგრამ რამდენიმე ქალი რეჟისორი მე მგონია რომ მაინც არის ძალიან დაუმსახურებულად, შეიძლება არა მივიწყებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კაცებთან ერთად ისეთი დონით არ მოიხსენიება. მაგალითად, აი ვახსენებ ფრანგული ახალი ტალღა, მეტნაკლებად ყველა მისის და ნუ მათ შორის განსაკუთრებით გოდარი ტრუფო, ეს ორი რეჟისორი მაინც ყველა თუ ფილმები არ აქვს ნანახი, სახელი გაუგონია. აი ამ ტალღის საფუძვლებთან და ერთ-ერთი ფუძემდებელი არის ანიეს ვარდა, არაჩვეულებრივი რეჟისორი ქალი,
რომელიც შარშან მე მგონი დააჯილდოვეს სწორედ არაკანში მიცეს მას დამსახურებისთვის მთავარი პრიზი. Და პროცესა ლაპარაკია ფრანგულ ახალ ტალღაზე ძალიან იშვიათად რომ ვინმე მოიხსენიოს ეს რეჟისორი ქალი. Маши როცა კიდე გავიმეორებ ის არაფრით არ ჩამოვარდება უკვე განახსენებ რეჟისორებს. Და აი ესეც არის ერთად ისტორიის წერა, არამხოლოდ კინოს ისტორიისა, ზოგადად ისტორიას წერენ მაინც ჯერ კიდე კაცები. Და ამიტომაც ძალიან ხშირია რომ რაღაცნაირა ამოვარდნა და მივიწყება ხდება ამ ქალებისა, სხვათა შორის რა კი ფრანგული ახალი ტალღა აღსენე, ეს ის პერიოდია, როდესაც დასავლეთში ძალიან სერიოზული ძრები ხდება 60-იანი წლები, თავისი რევოლუციებით, თავისი კულტურული კატაკლიზმებით და აი ერთ-ერთი მთავარი პოსტულატი, რომელიც უნივერსიტეტებში დაისვა, იყო ის, რომ ისტორიას აკლია ქალები. Და ჩვენ გვჭირდება, რომ დავამატოთ ისინი, რომ ვიცოდეთ, ის კი არა ისინი არ არიან, უბრალოდ ჩვენ არ ვიცით მათ შესახებ და ნუ აი ესე დაემარტა ვთქვათ იგივე ლიტერატურის ისტორიას ქალი ავტორები, მათ შორის ვთქვათ ვირჯინია ვულფი, რომელიც მეცაუკუნის ლიტერატურა ალბათ მისი სახელის გარეშე წარმოუდგენელია, ხო? აი შეიძლება ვთქვათ, რომ ქალები ამიტომაც არიან, რომ ჯერ კიდე ამოსავსებია. შაშან გარდაიცვალა ასევე არაჩვეული და სხვა შორის ლევანდელ დაჯილდოებაზე, როცა მოიხსენიეს ეს წინა წლის გარდაცვლილები, იქაც იყო წარმოდგენილი შანტალ აკერმანი, ბელგიელი რეჟისორი. ასევე ძალიან საინტერესო ისეთი ძამნიშნელოვანი ექსპერიმენტული კინოს ავტორი, რომელიც ასევე ფაქტიურად მხოლოდ ვიწრო კინემატოგრაფიულ წრეებშია ცნობილი. მე ქართულ მასაც მოვიშველიებდი რეალობასაც, ვთქვათ, ლანა ყოყობერიძე. ლანა ყოყობერიძე ნამდვილად არ არის დაჩაგრული და კუთხეში მიყენებული. ის არის საკმაოდ აღიარებული და დამსახურებული რეჟისორი, მაგრამ მე მაინც მიმაჩნია და სხვა შორის ჩემ რაღაცა დანაშაულადაც ვთვლი, რომ იყო დრო, როდესაც მაინც რაღაც უფრო ისე ზერელებს ვუყურებდი და არ ვაფასებდი და სულ რაღაცა ერთი წლის წინ შემთხვევით მგონი ზუსტად საზოგადოებრივ არხის ეთერში გადიოდა მისი ფილმი დღესღამე უთენებია და აი უბრალოდ ერთ კადრმა მიიქცია ყურადღება და ვეღარ ავტექი და მე მივხვდი რომ აი ეს ფილმი არავის არ ახსოვს იმის მიუხედავად რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი თუნდაც ქართული ისტორიის გააზრების თვალსაზრისით რომ და ამხრივ ბევრი ფილმი არ გვაქვს ჩვენ რომ აი ამ უახლოესი ისტორია უახლოეს გულისხმობ მთელი მე-20 საუკუნე ხო რომელიც იყო ასევე სავსე ძალიან დრამატული ისტორიებით და მაშინ როცა გვაქვს ძალიან საინტერესო ფილმი ჩვენის არ გვახსოვს. მე მინდა გითხოთ ესეთი რომ ჩვენ ყავდა ერთხელ ეთერში ქალი რეჟისორები სპეციალურად მაგიტომ და გქონდა ესეთი შეკითხვა ეტყობა თუ არა კინოს ქალის გადაღებული თუ მე მაინტერესებს კინომცოდრის თვალი ატყობთ თუ არა ფილმს ქალის გადაღებული თუ კაცის ეს კარგია თუ ცუდი სონს დავდეთ პასუხზე ესე ძართული არა ერთნიშნული პასუხი არა ერთი იმიტომ რომ ქალი რეჟისორები ხო არ არის ეს ერთი რაღაცა კოლბაში მოქცეული ერთობა, რომელსაც აკეთნაი ხერწერა, ისინი არიან პიროვნებები, ყოველს მას აქვს სხვადასხვა გემოვნება, სხვადასხვა ესთეტიკა, სხვადასხვა ისტორია, სხვადასხვა ხედვა და ცხადია განსხვავდება ისინი, ხო? Ну, ვიღაცები არა, ეხლა ჩვენ რას ვეძახით გააჩნია ქალურ კინოში? მე სხვათა შორის ამაზე ერთი საჯარო ლექციაც ჰქონდა და ნუ სანამ ამიტომაც ეკითხებით. ჩატარდებოდა წინასწარიყო უკვე დიდი დისკუსია, რომ ნუ რაღაცა წინასწარი მოლოდინები არსებობდა ქალურ კინოში, ძილთადად გულისხმობენ ძალიან ისეთ სენტიმენტალურს, ემოციურს, როცა გამოსახულებაც ისეთია, ლამაზი, კარტინკას რასაც ეძახიან, ხო? არიან ესეთი რეჟისორებიც, რა თქმა უნდა, რომლებიც ჯდებიან აი ამ წინასწარ მოლოდინებში, მაგრამ რასაც ვეძახით ქალი რეჟისორების ესეთი სერიოზული ქალი რეჟისორების კინოს, იგივე ვინც ვახსენეთ, თუნდაც კიდე დავამატებდი, მაგალითად არის ესეთი ფრანგი რეჟისორი კატრინ ბრია. სრულიად საპირისპიროა. ეს არის ძალიან მკაცრი, ხშირ შემთხვევაში შეიძლება ცოტა სასტიკიც. ძალიან სერიოზული პრობლემების ისეთი სიღრმისეული წარმოჩენით, ანუ აი ამ ზედაპირულობასთან და სენტიმენტალიზმთან არაფერი კავშირი რო არ აქვს. ეს არის ისევ კაცის მიერ პროექცირებული, რომ როგორია სასურველი ქალი. ის უნდა იყოს ლამაზი, ის უნდა იყოს სიამოვნების მომნიჭებელი,
უნდა გაერთო მასთან ურთიერთობით, მაგრამ პრობლემები მაინდამაინც რომ მოგაწოდეს არ არის საინტერესო, ხო? და ამიტომ აი ესეც ვეძახით ქალურ კინოს და ყოველ შემთხვევაში მოლოდინი და სურვილი არის რომ ეგეთი უნდა იყოს, მაგრამ როგორც გითხარით, სრულიად საპირისპირო სურათს ვაწყდებით თუ უფრო სერიოზულად გავეცნობით ქალი. სვენელი გოლდება, მაგრამ ერთი ძალიან კონკრეტული შეკითხვა მაქვს, იმიტომ რომ კონკრეტული, იმიტომ რომ ესეთი კონკრეტული შეკითხვა ბევრი არ ყოფილა თუნდაც ოსკარებზე. რამდენიმე წლის წინ დროს Catherine Bigelow's is Heartlocker ფილმი რომელიც ოსკარი აიღო პირდაპირ მასპედ და მარტივად არა ქალურია თუ არა მას არ გითხრებს ეს ნამდვილად არის ყველანაირი სენტიმენტალური დელოვი ესეთი ფილმი ეს ფილმი უფრო მეტად პოლიტკორექტულობის გამო იყო თუ კარგი ფილმი იყო მე მგონი რომ პოლიტკორექტულობის გამო მადლობ მე გამახარდა Catherine Bigelow's თან მაშინ იყო მე როგორც მახსოვს ბოდიში რო ჩაგე უსახელო ნაბიჭრები ავატარი რომელზეც იყო დიდი ამბავი ატეხილი მარა იყო უსახელო ნაბიჭრები რომელიც ასევე დარჩა და ნუ ეს ფილმი არის ჩემთვის საუკუნის ერთ-ერთი ჯერ კიდე ბევრია გასავლელი 21 საუკუნეში, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ ის დარჩება. არა, და რაც თავარია ქმარს მოუგო ახლა. ეს ყველაზე საინტერესო. ის კაცი 5 წელი მუშაობდა ავატარზე. ეს ავატარი საერთოდ ძალკე თემაა ჩემთვის. ერთ-ერთი ყველაზე ცუდი ფილმია, რაც კი ოდესმე მინახავს დედამიწის ზურგზე ფილმი. ესეთი კინოგაცრუებული მეკინოდან არ გამოსულა რა არის. აგინდება ამაზე ქიმიური ფერებია. მოგესალმებით, გამარჯობა. გამარჯობა. მე თქვენს ტომას სტუბრისგან გამიკვირდა კინოცოდნე არის და ლანა გოგობერიძე რო ახსენა როგორც კარგი კი ბატონო, ალბათ კარგი რეჟისორია, მაგრამ იქ ნანა მჭრელიძეც უნდა ეხსენებია ჩემი აზრით. არა, თქვენ კიდე ბევრს ახსენებს, უბრალოდ. არა, ეს უბრალოდ კონკრეტული მაგალითი იყო. ერთი კონკრეტული იყო, თორე ძალიან ბევრს ახსენებს. თუ მხოლოდ ამაზეა საუბარი. მე მგონი ქალ რეჟისორებში ნახე ნანა მჭერლიძის ნაირი ჩვენ ქართველებს არ გავს, ხო საზოგადოებით მე არ ვიცი და მე არ მომწონს ნანა ჯანელიძის ფილმები. ნუ მე მგონია რომ სუსტია და აი ქეთიდორიძე მგონია რომ ძალიან ონიჭოა. დიდი მადლობა. ძალიან მადლობა ზუსტად დაფიქსირებისთვის. რაღაც ცოტა უხერხული ახლა ჩემგან რამე კომენტარი. არა ხო არა. ეკეთება და ალბათ თეორია. აზრი დაფიქსირება და ყოველთვის. ხო არა, მე თქვი წაგანაც რომ ქალი რეჟისორი არ ნიშნავს რომ განვიხილოთ როგორც ერთიანი მოცემულობა. ისევე როგორც კაცი რეჟისორი ყველა ერთ ახალ წაღამ ლაპარაკობდი რომ ინარიტო არის ჩემთვის სრულიად არიელ ნიადაგზე კაფეტიშებული რეჟისორი მეთქი, ანუ იქაც არის ხო, ვიღაცა არის უფრო ნიჭიერი, ვიღაცა ნაკლებად, ვიღაც შეიძლება წარმატებულია, მაგრამ მე პირადად მომეჩვენოს რომ ამისთვის რეალური საფუძველი არ არის, რასაკვირველია ქალ რეჟისორებშიც არის ეს. და მათ შორის ქართულ ქალ რეჟისორებში ნანა მჭედლიძე რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო რეჟისორია, თუმცა ჩემთვის მისი პირველი მერცხალია, მხოლოდ და მხოლოდ აი ეს შემორჩა ალბათ. მაშინ როცა აი ლანა გოგობერიძესთან თამამად შემიძლია, რომ ეს ორი ფილმი მაინც რამდენიმე ინტერვიუ პირას აკითხებზე და დღეს გამეუთენები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ინარიტოს გამახსნა შარშანაც ხო იყო, შარშანაც რეჟისურაში აიღო და შარშა მის წარადგინა უბრალოდ აღარ მახსოვს ვინ იყო შენ ხორ გახსოვს თქო, იმიტომ რომ ფანტასტიური ხუმორმა მიაყოლა იქ ყველამ ძალიან ისინი გრინ კარტა ვინ მიეცი თუ ამას. რატომ ინარიტოს ადგენაზე თქო, რატომ მიეცი გრინ კარტა გამაგებინა თქო, შევჭამა ყველაფერს აიღო. ქუენზო ოსკარი. როჩას კიდე ბევრჯერ მოუწევთ ამაზე სინანული. ვინც მწვანება და მისცა. მე მინდა კითხო ზოგადად ქალ პერსონაჟებზე კიდე. მე სუმა ხებს ეს ლიტერატურაში მე მიმაჩნია და აი სუამაყი ვარ ამით რომ ერთადერთი ლიტერატურული ნაწარმოები სადაც ქალი არ არის კომუნიკაციის საქმის გარჩევის და მამაკაცთა ურთიერთობის დარეგულირების საშუალება არის ვეფხისტყაოსანი ოღონდ მართლა ამას ფიქრობ მთელი ჩემი არსით და კინოშიც ხო ესე ხდება კინოშიც ხო ქალები გმირები აი ჰირო რასაც ქვია არ არიან ქალები არიან მამაკაცის რაღაცა კარგი ეთეჩმენტები ცუდ შემთხვევაში ვორდის ფაილი რაღაცა დადო და კარგ შემთხვევაში PDF-ი რომელიც უფრო ძნელად ხო? კი, სწორედ მით უმეტეს თუ ვილაპარაკებთ მეინსტრიმულ კინოზე, აქ რასაკვირველია არის ერთმნიშვნელოვნად მისთვის მინიჭებული ადგილი. თუმცა იმის მიუხედავად რომ აი იგივე ჰოლივუდს ვერ
შეშვები, იმიტომ რომ იქ იქნება სწორედ რაღაცა ისეთი არქეტიპული სახეები, ხო? მითუმეტეს კლასიკურ ჰოლივუდში ძალიან გამოკვეთილია არის ესეთი ნაზი და დადებითი პერსონაჟები, ქალები, რომლებიც მისაბაძი არიან და არიან იმის აპირისპირო, თქვათ, უფრო უარყოფითი, რომლებიც ეგრეთ წოდებული საბედისწერო ქალის იმიჯს ირგებენ. და რომლებიც არიან დამოუკიდებელი პიროვნებები, აქტიურები და მთელი სპექტრი პრინციპში იმ დროინდელი ჰოლივუდის კინო მარსკვლავებისა, სწორედ აი ამგვარი იმიჯების შემქმნელი ქალები იყვნენ, იქნება ეს თქვა გრეტა გარბო, დიტრიხი, ბეთ დევისი, არ ვიცი, კიდე ბევრი შეგვიძლია ჩამოვთვალოთ, ჰეივორტი მაგალითად. მაგრამ აი აქ არის მთავარი, რომ რისთვის არის ეს პერსონაჟი შექმნილი. იმიტომ რომ განახოს, რომ აი ესეთი ქალი არის დესტრუქციული. ესეთი ქალი მთელ ამ ჰარმონიულ კულტურას, ერთობას, ოჯახს თუ გნებავს ანგრევს. ანგრევს, ხო, და ის არის ცუდი. Ну, ახლა მე ძალიან ვამარტივებ ამ ყველაფერს, ხო, მაგრამ ფორმულა ეგ არის. ხო, ფორმულა ეგ არის, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს აბედისწერო ქალები ან გტებიან, ან ინანიებენ თავის აქტიურობას და მოუკიდებლობას, თავისუფლებისკენ სწრაფვას და ხდებიან მორჩილები და აი ეს დრამატურგიული სქემაც, სადაც მიყავხარ მაგ შეიძლება გაუცნობიერებლად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხვდები, რომ ის მაინცდამაინც ასურველი არ არის, რომ აი ესეთი ქალი იყოს. თუმცა ეს ძალიან უცნაურია, რომ პოპულარულები სამაგიეროდ სწორედ ესეთი კინომსახიობები იყვნენ, ვინც აი ამ როლებს ასრულებდნენ. ანუ უფრო საინტერესოა და შინაგანად ადამიანები სწორედ უფრო მეტ ინტერესი იჩენენ აი ესეთი ადამიანებისადმი, რომლებიც არიან პიროვნებები და არა სამკაულები, ასე ვთქვათ, ხო, რომელიც დაამშვენებს თქვა სუფრას, როგორც გვიყვარს ხოლმე ქართულ სუფრაზე სადღეგრძელოების თქმაში გამოხატული. გასაკვირველია, ხა ეს მდგომარეობა შეიცვალა და იგი ჰოლივუდის აღარ ხა განაცხადია შეშლილი მაქსი, ხო, თქვათ, აი ესეთი სრულად არა პრეტენზია რო არა აქვს რაღაცა საავტორო კინოა, იქაც არის უკვე ძალიან გამოკვეთილი, ძლიერი, დამოუკიდებელი ქალის ფიგურა. იგივე ტარანტინოს ბოლო ფილმში. ტარანტინო ხო საერთოდ ის მე მგონია, რომ ეს არის ყველაზე დიდი მეგობარი ფემინისტების. იგივე ქილბილიდან, არა, თვითონ რეჟისორი, ქილბილიდან მოყოლებული, მასთან ყოველთვის არის ეს გენდერული რევოლუცია, შეიძლება ასე დავარქვათ. მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ჯერ კიდევ მუშაობს ეს სტერეოტიპები და მაინც აი ის, რაც თქვით თქვენ, რომ ის ჰირო, ხო? თუმცა შეიძლება თანამედროვე კინო აღარც არის მოწოდებული, რომ მაინც ასეთი რაღაცა პედესტალზე შეყვანებული გმირები აჩვენოს, მაგრამ უფრო მეტი მაინც კაცებზია, ხო? პრინციპში ეს კინოს ისტორიაც, ისევე როგორც თუნდაც ლიტერატურის ისტორია, არის არა ქალების ისტორია, არამედ ქალებზე ისტორია. ანუ ისევ და ისევ კაცების მიერ დანახული ქალი და მის მიერ შემოთავაზებული, რომელიც, ну, ხადია ისევ თავისი გადასახედიდან, თავისი თუნდაც ინტერესებიდან გამომდინარეა კონსტრუირებული და თუმცა ხა იგივე ევროპულ კინოში შეგვიძლია, ხო? Ну, მოვძებნოთ ბევრი მაინც. არის, ნამდვილად არის ესეთი ფილმები, სადაც, ну, ქალია და მათ შორის კაცი რეჟისორების, რა კიღა წეღან ანტონიონი ვახსენეთ, ხა მისი ეს განსაკუთრებით ყველაზე ცნობილი 60-იან წლებში შექმნილი ფილმები მონიკა ვიცის პერსონაჟის გარეშე, გმირის გარეშე არ იქნებოდა. მაგრამ ეს კიდე სხვა თემაა და სხვა მიმართულებაა კინოში, წეღანაც რო რაღაცა დავაპირისპირე, ხო, უფრო ისეთ მეინსტრიმზე აგებული და ინდუსტრიული წარმატებისთვის ბაზე ორიენტირებული კინო, რომელიც უხვად იყენებს ამ კლიშეებს და სწორედ ამ კლიშეებით არის წარმატებული, იმიტომ რომ ადამიანებს მაინც სიახლეების ეშინიათ, ხო? უმეტესობაზე ვლაპარაკობ, მას ურჩევნია, რომ რაღაცა ერთხელ დაკანონებულ წესრიგში არსებობდეს და თუ რაღაცნაირი რღვევა ხდება აი ამ წესრიგისა, ფობიები უმძაფრდება და
ამიტომ ცხადია, რომ რეჟისორები ნაკლებ რისკს ემიდიან და ცდილობენ, რომ აი ესეთი რაღაცა საშუალო სტატისტიკური მაყურებლისთვის განკუთვნილი, თუნდაც ქალების სახეების შემოგთავაზოს. ძალიან დიდი მადლობა, ისე გავიდა 1 საათი, რომ მე პირადად ვერ ვიგრძენი. ძალიან დიდი მადლობა, მე მინდა გადაცემის დასასრულისთვის ძალიან ისეთი პაპსა კითხვა და გისვათ, იმიტომ რომ ჩვენ გადაცემას ქვია რასურთ ქალებს და ამის საჭიროება რო არ ყოფილიყო იმისი, რომ კაცობრიობას გაეგო რასურთ ქალებს 21 საუკუნეში, მე სულ ვამბობ, რომ ასტამის ეპოქიდან ახალ გამოსვლებს რასურთ თქვენი აზრით ქალებს. არაფერი, გარდა იმისა, რომ უბრალოდ აღიარონ ის, როგორც ისეთივე სრულფასოვანი და სრულყოფილი ადამიანი, როგორც მამაკაცია და წეგანდელ კითხვას დაუბრუნდები მსმენელისა. ჩვენ არ ვერცით ფემინისტები კაცებს. და არც მატრიარქატი არ ყოფილა, ესეც რაღაცა უფრო ესეთი მითოლოგიური წარმოდგენა ჩვენ წინარე ისტორიაზე. რამდენად იყო თუ არ იყო, ამაზე ჯერ კიდევ დაუბენ ისტორიკოსები და უფრო მიდიან იმ შეთანხმებაზე, რომ არსებობდა არამატრიარქატი, არამედ სწორედ აი ამ თანაბარ უფლებებზე დამყარებული საზოგადოება, რაც უნდა უცნაური იყოს, როგორც ჩანს, ისინი სოციალურად უფრო წინწასულები იყვნენ, ვიდრე ჩვენ, რომლებმაც დავაწესეთ მერე იერარქიები. ჩვენ უბრალოდ იერარქების მოსპობა გვინდა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ველოდებით უფრო ბევრ კინოს, სადაც იქნება მოყოლილი ქალის ამბავი და არამბავი ქალზე, როგორც ვიგე. ამის შემდეგ კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით ჩვენს მსმენელს. ჩვენთან ერთად იყავით FM 104.4 თეო ხატიაშვილი ჩვენი სტუმარი დღეს. დიდი მადლობა. ხვალამდე გამშვიდობებით. ხვალამდე გამშვიდობებით. Resort Calypso.